ჭალაში ვიმყოფებით. 84,1 კვადრატული მეტრი არის ბინა მეხუთე სართულზე, ორი საძინებლით, საგარდერობო სივრცით და სხვათა შორის ძალიან მომწონს, იმიტომ რომ რეკრეაციულ სივრცეზე გავგეშთე. პირდაპირ გავიდეთ აივანზე, რომელიც ასევე ესაზღვრება ერთ-ერთ საძინებელს. ვნახოთ წინ სიმწვანე და რაც მთავარია ვიმყოფებით კომპლექსში. დღეს კომპლექსში ცხოვრებას საერთოდ სხვა დატვირთვა, სხვა ბენეფიტები აქვს და გიცვლის ცხოვრების წესს. ეს არის მისაღები სივრცე სტუდიოს ტიპის, კედლის ფერზე გავამახვილებდი ყურადღებას, თანამედროვე ფერში არის გადაწყვეტილი. აქ სამზარეულო იქნება, ბინა იყიდება ავაჯის გარეშე, რადგან ის მოაწყვეს თქვენი სურვილისავე. ეს გახლავთ ერთ-ერთი საძინებელი. არ ვიცი ვისთვის როგორ, მაგრამ ჩემთვის ეს კლდე და ეს ტერიტორია საკმაოდ შთამაგონებელია და მომწონს ის, რომ დიდი ვიტრაჟია, არასტანდარტული ზომის ფანჯარა. გადანაწილება რო აგიხსნათ, ეს არის შემოსასვლელი სივრცე, აქეთ ერთი საძინებელი, აქეთ სველი წერტილი, კი წინ კიდევ საძინებელი და შემდეგ უკვე გადავდივართ მისაღებ სივრცეში. წამომყევით, კიდევ ერთი საძინებელი ოთახი ვნახოთ. მოკლედ, ეს უძრავი ქონება იყიდება. საგარდერობოს ხედავთ ეხლა თქვენ კადრში. მომწონს ასევე, იმიტომ რომ აღმოსავლეთით არის, ანუ მზიანი არის ძალიან და ეს დამატებითი პლუსია და განლაგებაც საკმაოდ ნორმალური და მისაღებია. განათებასაც აღვნიშნავ, არსად არ გვაკლია განათება და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ინტერიერში. ეს უძრავი ქონება კი გელოდებათ თქვენ, რათა ის გალამაზოთ ავეჯით, თქვენი გემოვნებისამებრ პირადი ნივთებით და იცხოვროთ აქ ბედნიერად. გამოიწერეთ ჩემი გვერდი და დროებით.